Cezar Subarmaşı da Kartlis Gubernator Yosep Okromelidze'sten ertad Gorşi Devnil Tatvizgan Kutmeli 8 korpusis samşenebulos amşaobi da atvaliera. Mşenebulob 2017 წლის ივნისში დასრულდება და ახალ ბინას 480 დევნილი ოჯახი მიიღებს. Ministris tkmit, ახალ აშენებულ კორპუსებში საცხოვრებელი ბინის მოთხოვნით განაცხადების მიღება 2017 წლის 3 იანვრიდან დაიწყება. 3 იანვრიდან ჩვენ ვიწყებთ განაცხადების მიღებას Gorşi განაცხადების მიღება გაგრძელდება 1 მარტამდე 2 თვის განმავლობაში. დიდი ვადა ავიღეთ, რომ ყველამ სურვილმა გაიგოს და ყველას ჰქონდეს შანსი მიიღოს. Პირველ რიგში დაკმაყოფილდებიან ის დევნილები, რომლებიც ცხოვრობენ გაუსაზრდელ პირობებში და გრევად ობიექტებში და ასეთი Gorşi რამდენიმეა, მათ შორის ერთ-ერთი ჩვენს სურს უკანაც არის.